საქსტატი რეგიონებში გეგმავს საინფორმაციო ხასიათის შეხვედრებს ინფორმაციის მომხმარებლებთან, რომლის ფარგლებშიც ხვდებით ჩვენს რესპონდენტებს, ბიზნეს სექტორის, აკადემიური წრეების, არასამთავრობო ორგანიზაციების და მედიის წარმომადგენლებს. Amastan, zgavsi tipi sa informacio șehvedrebi, zogadat, mnișnovania, rigit, mopare, blistuisat, schvada schvada sa githeptan, dacă și ebit, turmire bulobis, donis, amaglebis, tu alsa drist. Dacă mă sa interesul șehvedre ca imarta, sa ca tu statistici se numi sam sa curis, sem zvonel tan, mi-ugat informația mundinare, da, danergili, si ahlebis, si ahleb, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალური ხელმისაწვდომობა იყოს სტატისტიკურ ინფორმაციაზე, რათა ეფექტურად დაინერგოს და განხორციელდეს სხვადასხვა პროექტები.